Ახალი წლის დადგომა ყველაზე რთული ალბათ ემიგრანტებისთვისაა. ისინი ამ დღეს ოჯახებისგან და ნათესავებისგან შორს ხვდებიან. Რას უსურვებენ ემიგრაციაში მყოფი მოქალაქეები საქართველოს და ახლობელ ადამიანებს? ნახოთ რეპორტაჟი. მოგესალმებით სტამბოლიდან. Ერთ-ერთი ემიგრანტი და მომეცა საშუალება რომ სრულიად მთელ საქართველოს ჩემს საყვარელ ემიგრანტებს მიულოცო დამდეგი ახალი წელი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, სიხარული, სიყვარული და რას თავარია ჩვენი ემიგრანტების ყველაზე დიდი სურვილი მალე დაბრუნებულიყავით ჩვენ საქართველოში. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, დაესწარით მრავალს. ხოვსი და ბარაქის მომტანი წელი ყოფილიყოს. Bedner წელს გისურვებ. მოგესალმებით შავრაული გერმანიიდან. 20 ტელეკომპანია 25 არხის საშუალებით და დახმარებით მინდა სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი მოგილოცოთ. გილოცავთ სრულიად საქართველოს, ვულოცავთ ყველას. გისურვებთ სიკეთეს, ჯანმრთელობას, ბედნიერ დღეთა სიმრავლეს და რაც ყველაზე მთავარია, ყოველთვის ჩამცხოვრებაში ყველაფერზე წინ დგას გრძნობა, რომელიც ყველაზე მთავარია ცხოვრებაში და ეს არის სიყვარული. გისურვებთ სიყვარულს, გისურვებთ ყველაზე ლამაზი ბედნიერი დღეებით ყოფილიყოს თქვენი ცხოვრება შემოსი. თურქეთის ემიგრანტთა სახელით სრულიად საქართველოს ვულოცავ შობა ახალ წელს. მრავალი შობა ახალი წელი გაგიტანოთ უფალმე, ჯანმრთელი ბედნიერი და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. გილოცავთ შობა ახალ წელს. ყველა ქართველს ვულოცავდი 2021 წელს. ეს წელი ყოველივე ჩვენთაგან ისთვის ყოფილიყოს პირველ რიგში ჯანმრთელობის, ბედნიერების, ხვავისა და ბარაქის მომტანი წელი. მოგესალმებით სტამბოლიდან ეთერა ბუსელიძე. მინდა მივლოცო ჩემ ქართველ ერს ახალი წელი, ბედნიერების, ხვავის და ბარაქის წელიწადი ყოფილიყოს და რაც მთავარია მშვიდობა იყოს. ჩემო ლამაზებო, ჩემო ოჩაღებო, ჩემო საქართველო, გილოცავ დამდეგ ახალ წელს. გისურვებ ჯანმრთელობას, სიკეთეს, უფლისფარველობას. დუდეგს გილოცავთ სრულიად საქართველოს და ქართველ ხალხს. 2021 წელი ყოფილიყოს პირველ რიგში ჯანმრთელობის, სიყვარულის, სიკეთის, ხვავის და ბარაქის მომტანი. ყველა თქვენთან ის ოჯახისათვის. ღმერთს ვთხოვ, სულ მალე დაგვაბრუნოს ყველა ემიგრანტი ჩვენ ჩვენს ოჯახებში, ჩემი ერთადერთი ნატურა და ოცნება მხოლოდ ეგ არის. ყველას ვუსურვებ დამდეგს ყოფილიყოს სიხარულის და სიყვარულის მომტანი. საუკეთესო სურვილების სასრულება გქონოდეთ. არ ყოფილიყოს ომი, არ ყოფილიყოს სიკვდილიანობა, არ ყოფილიყოს ავადმყოფობა, ყოფილიყოს ყოველივე კარგი. როგორც გაგიხარდებათ, აი ისე გეცხოვროთ.